პირველ რიგში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ქალაქ გორის მერიის გუნდი გვინდა გამოვეხმაუროთ დღეს საკრებულოს თავმჯდომარის რჩეველის მიერ საკრებულოს სხდომის შემდეგ გაკეთებულ განცხადებას და ასევე საკრებულოში განვითარებულ მოვლენებს. გმობთ საკრებულოს თავმჯდომარის რჩეველის მიერ გორის მერის მიმართ გაკეთებულ შეურაცხმყოფელ, მუქარის შემცველ და აბსოლუტურ სიცრუეზე დაფუძნებულ განცხადებებს. გულისხმობთ საკრებულოს სხდომის შემდეგ ტელევიზიებთან გაკეთებულ კომენტარს. მან უხეშად მიიწერა ქალაქ გორის მერიის მიერ განხორციელებული მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები. უხეშად შეიჭრა მუნიციპალიტეტის აღმასრულებელი ხელისუფლების კომპეტენციებში. თუმცა ჩვენ არ ვაპირებთ უპასუხოთ მისივე ტონით. არ ყოფილვართ, არ ვართ და არც ვიქნებით ორიენტირებულნი შეურაცხყოფაზე, სიცრუესა და მოსახლეობის მანიპულირებით, პრობლემებით მანიპულირებაზე, რაც ცხადად გამოიკვეთა ბაზრის საკმაოდ სერიოზული პრობლემის განხილვისას. ჩვენ მზადყოფნას გამოვთქვამთ, ჩავერთოთ ყველა სიკეთის მომტან შედეგზე ორიენტირებული ინიციატივის განხორციელებაში და არ მონაწილეობთ პოლიტიკურად მოტივირებულ პროცესებში. დიდი მადლობა.